Rehabilitación სამუშაოების პირველი ეტაპი დასრულდა საზღვაო კურორტზე დამსვენებლებისა და ადგილობრივებისთვის მეტი კომფორტის შესაქმნელად სარეაბილიტაციო პროექტი კიდევ გაგრძელდება. Განახლებული ურეკი პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დაათვალიერა. Განახლებული ცენტრალური შესასვლელით საერთაშორისო სტანდარტების ველობილიკითა და გალამაზებული ბულვარით ურეკი დამსვენებლებს უკვე მასპინძლობს. Სამუშაოები, რომელიც დაბაში ბოლო პერიოდში განხორციელდა, სანაპირო ზოლის კეთილმოწყობას ემსახურებოდა. Განახლებულ ურექს საქართველოს პრეზიდენტი წესდგომრა მიხეილ სააკაშვილმა ფეხით მოიარა ბულვარი და ქართველ და უცხოელ დამსვენებლებს გაესაუბრა. Президент Булварши ერთ-ერთ ბარში შევიდა და მეპატრონეებს გაესაუბრა. Aber როგორ მის ბიზნესი ხელი გობერდა. Да, да, Por
ბურეკის სანაპირო ზოლში სამუშაოები 800 მეტრამდე მონაკვეთზე განხორციელდა. გაიწმინდა ბულვარის ტერიტორია, სავალი ნაწილი კი მოპირკეთდა დეკორატიული ფილებით, აშენდა ველობილიკი. დამონტაჟდა დასასვენებელი სკამები და ევროპული სტანდარტების შესაბამისი გარე განათება. ბურეკის ბულვარის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე 200-მდე ადამიანი მუშაობდა. ჩვენ მოახერხეთ ბულვარის დიდი ნაწილის დასრულება და მისი სიგრძე არის 2 კილომეტრი დაახლოებით. მინაკითხოთ, რომ სამწუხაროდ წლების განმავლობაში ეს პრობლემა ზოგადად აწუხებდა ურეკის მოსახლეობას, პლაჟი სპონტანურად იყო მოწყობილი, ჩვენ მოახერხეთ აი მშვენიერი ბულვარის აშენება და დღეს გახსნა. მინაკითხოთ, რომ კომუნიკაციები ამ გასტროევ ამ ზოლის ამ ფრიანდ გამოცვალეთ, ახალი განათება, სკამები, ურნები, სველი წერტილები, ასე რომ მნიშვნელოვანია, რომ ურექს ულამაზესი ბულვარი შეძინა, სადაც ადამიანებს უპრობლემო დასვენების საშუალება მიეცათ. ბულვარის განახლებით ურექში სარეაბილიტაციო სამუშაოები არ დასრულებულა. დაგეგმილია წყალმომარაგებისა და კანალიზაციის სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოებიც. ზღვის დაბინძურების თავიდან ასაცილებლად აშენდება გამწმენდი ნაგებობა და გამოიცვლება საკანალიზაციო ქსელი. პროექტის განხორციელებაზე 500-მდე ადამიანი დასაქმდება.